მაშინ რომ ყოფილიყო გენეტიკური ტესტები, ნუ რომ გქონოდა ამის შესახებ ინფორმაცია, ბევრად უფრო გამარტივდებოდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში და-ძმაზე, დებზე, მამაზე და შულ გოგოზე, დედაზე და შულ ბიჭზე, მამიდას, ანუ არ კეთდება ანალიზი. არა, ხო. სამხარაულში ხან კეთდება, ხან არ კეთდება, ოღონდ მართლა ანუ ვერ გავიგეთ რა პრინციპით კეთდება, იმიტომ რომ ჩემმა მეგობარმა სავარაუდო მამასთან გაიკეთა და მე რომ უნდა გამეკეთებინა სავარაუდო მამასთან, ანუ ვინც გვყავდა ნაპოვნი, მითხრეს, რომ კაციდან გოგოშულზე არ კეთდება. ის რაღაც მარკერებთ, რაღაცები ხან აქვთ, ხან არ ანუ. და ამ დროს ყველაზე მარტივი გამოსავალი არის ეს გენეტიკური ტესტი, რომელიც არც ისეც ვერ იღირს, სულ რაღაც $100. გაიკეთებ, მორჩა. შენი მონაცემი არის მსოფლიო ბაზარში დაფიქსირებული. ხო. ხო, აი რო ყოფილიყო, ხო, ბევრად უფრო გამარტივდებოდა, ცხადია, ხო, იმიტომ რომ მე კიდევ ვამბობ, რომ ალბათ ნუ ესე იყო საჭირო, რომ ესე მომხდარიყო, ჩემი ძმა იმ პერიოდშიც ამერიკაში იყო და ანუ აი ამ ყველაფერმა ხელი შეგვიწყო იმაში, რომ დავისთავად. ხო, თან ჩემი ძმა აი არ ვიცი, რატო იყო ესე ძალიან ჩართული იყო. ძალიან იყო, ხო, აი ძალიან მონდომებული იყო და ძალიან დარწმუნებული იყო.